გამემ შვიდობისა. Არჩევნებამდე 15 დღე დარჩა და თუ ჯერ კიდევ ვერ გადაწყვეტეთ არჩევნებში გინდათ თუ არა მონაწილეობა, ეს მონოლოგი თქვენთვისა. Საგზაო რუკაც თქვენთვის შევადგინე, რომ გაგიმარტივოთ არჩევან. Ამაში რამდენად გასაკვირეც არ უნდა იყოს, ბატონი ბიძინა დავიხმარე. Ვისაუბრეთ იმაზე, რაც ბიძინას გამოსდის, დაპირება და გადაგდება, ანუ ოლიგარქის ტრიუკებზე. Დავიწყოთ ჩემი საყვარელი დაპირებით, რომელიც ფულს ეხებოდა. Იქნება საშუალება იაფი და იოლი ფულის, იაფი და უფასო ფულისაც კი თუ გნებავთ. Ისევ ფულზე თუ შეიძლება. იაფი და უფასო ფული იმდენად კარგად ხვდებოდა ყურს, რომ მახსოვს იმეორებდა. მეორე ვიდეოც უნდა გქონდეს წესით. Când mi-ai zelvadian, upasopuls, upasopuls, uprocento credite bicneba. Atliani da, otliani, dalian, hanzli. Ia pita iuli, iar turmețliani martolobis tavze, puli sa ir todarars. Magram tu bat oni bizini am gamusla și tavis pus dam zard capital scuris mobda, ki isnam dulat gambidrda. Șem de ghida pirebac, tot video. Chiar în aclep samitlis gamalvașim ekpidebit, când ești nebat upasot, da, una motesua, moula, mocoana, mireba, da, celeba, visis, bazar de vitanas. Gilotsavt. 12 წლის თავზე ბატონმა ბიძინა მიწათმოქმედების სქემა ვერ დაარეგულირა, მაგრამ ხალხი კი მოგხვნა და მოგთესა. ეს ჩვენი ქვეყანაც ზედ მიაყოლა. Მაგრამ ახლა დაგველოდეთ ბატონო ბიძინა. დაგველოდეთ. ამასობაში შემდეგი დაპირება უნდა მოგასმენინოთ. ჩინოვნიკები რომ უნდა ყოფილიყვნენ სუფთები და გახდისა და დანახვების არ უნდა შერწყმებოდათ. Versetii chinovnici veri scovrem supro cargat. Videi scovrem sașvalu mosahle sakartvelos. Versetii chinovnici veri gabe davzda rasxdebat dges ar moxteba mzgavsi. Ma teknebat didi pasulisgeloba da didi gantsda imisa rom tkven uxtit, tkveni mosahleba uxtis matpuls da angarish valdebulni arian tkven sinache. Შედეგად ჩვენ მივიღეთ მეტნაკლებად კარგად ჩასტმული, ეგაფორმებული, ჩარტერებით მორბენალი მაღალჩინოსნები. მეტნაკლებად კარგი ან ცუდი ვარცხნილობით. Და შემდეგი ვიდეო სამუშაო ადგილებზე. ყველა რომ უნდა დაბრუნებულიყო ქვეყანაში. ჩვენ ისეთ ქვეყანას ავაშენებ, სადაც აღარავის დაშირდება ლუკვაპური საშონელად სამშობლოდან გადახვეცა. Საქართველოში დაცული იქნება ადამიანის ყველა უფლება. აზრისა და სიტყვის თავისუფლება, მე გაძლევ ამის გარანტიას. Აზრისა და გამოხატვის თავისუფლება და ადამიანი რომ თავარია, ესეც ყოფილა ამ ვიდეოში. Ისე რა შთამბეჭდავად ისმინება. Ვერ გამტყუნებთ, ვინც მაშინ 2012-ში მოტყუბით. მაგრამ ამ ვიდეოს მთავარი ნაწილი მაინც ისაა, რომ დაგვპირდა. ყველა დაბრუნდებითო და ყველა რომ გააქცი. მაგრამ დიდხანს შეუსრულებელ დაპირებაზე შეჩერება არ შეიძლება. ამიტომ გთხოვთ, შემდეგი. Შენებობა საქართველოში გაცილებით უფრო მასშტაბური გახდება და გაცილებით მეტი ადამიანი დასაქმდება. Მაგრამ ეს არ იქნება ისეთი სამუშაო ადგილები, რომლებიც არჩევნების წინ იქმნება და არჩევნების დამთავრების ანამდე უკვდება. Არა, მშენებლობაზე მართალია ეს კაცი. დაგვპირდა და ააშენა კი არა მთლად თავზე დაგვაშენა შენობები. მართალია ყველაფერი თავისთვის ააშენა და მისიანები გაამდიდრა, მაგრამ მთავარია ერთი მაინც გააკეთა. განა ეს ცოტა არის. კიდევ უნდა დაგვრჩენოდა 1-2 დაპირება. მოусმინოთ. Მეორე წელიწადი იქნება უკვე საგრძნობელი, საგრძნობლად უკეთესი. Მესამე იქნება ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამას უკვე საკუთარ ჯიბესა და საკუთარ ოჯახებზე იგრძნობენ. მეოთხე წელიწად იქნება ძალიან კარგი. მეორე, მესამე და მეოთხე არ მახსოვს, მაგრამ მე-12 წელს ყველაფერი ძალიან იგრძნობა. Უფრო სწორად საგრძნობელია, როგორც ბიძინა ამბობს. ისე ატყობთ, დღეს ცოტას ვლაპარაკობ და ბევრს გასმენინებ. Იმიტომ რომ ვერავინ იტყვის უფრო მეც ბიძინაზე, ვიდრე თვითონ ბიძინა. ახლა შემდეგი ჭეშმარიტების დრო. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცო ისეთი დემოკრატია შევქმნა საქართველოში. Და ახლა კიდევ ერთი შთამბეჭდავი ვიდეო, ამჯერად სოლარიუმზე და ურეკზე. ვერ აკავშირებთ? Არ შეგიძლიათ? Და ავაშენებთ აუცილებლად სასტუმროებს და კონდეს სოლარიუმი ეს და ავაშენებთ აუცილებლად სასტუმროებს და ყველა სასტუმროს უნდა კონდეს სოლარიუმი, ეს მოგცემ საშუალებას, რომ მთელი წლის განმავლობაში ეყოლება ტურისტები ასეთ უნიკალურ ქვიშას, რომელიც არის ურეკის პლაჟებს. Solariumi და ურეკი რომ უკან მოვიტოვოთ, ევროპაც გაოცებულია, ამერიკაც და ის ხალხიც 2012-ში რომ აგირჩიათ. ახლა თქვენ დაგველოდეთ, გაგაოცებთ 15 დღეში ბატონო ბიძინა. Და რაც შეეხება ბოლო ვიდეოს, ვერ დავასრულებდი ისე ივანიშვილის ნებებზე რომ არ გვესაუბრა. Მიმიხვდეთ?
ხეების გლეჯვას რომ გმობდა და თავად იქცა ხეგლეჯიად. Როცა შეესვალა იჭრება ასლოვანი ხეები, ხეები რომლებსაც სტიქი ამას ვერაფერი დააკლო, იჭრება რომ მერე ერთმა კაცმა შეთითხნილი კედლების ფონი დეკორაციად გამოიყენოს, არ შეიძლება არ მოგინდეს ამ კაცის შეჩერება. Ყველას გვინდა ბატონო ბიძინა თქვენი გაჩერება და მაგისთვის ვემზადებით ზუსტად. ახლა ჩვენი დროა და მართლა დიდხანს ველოდით. გვაქვს კიდევ დაპირება? Მაგრამ გონი აქ შევჩერდეთ ჯობს, თორემ იმდენი თქვა და ისეთები პოლიტიკური ток-შოუს ფორმატს ავცდებით და გავცდებით. მოკლედ სოლარიუმიდან დაწყებული, 100 ქარხნით გაგრძელებული და ბოლოს ყველა სოფელში თითო კომლისთვის 4 ქათმის გადაცემით დასრულებული, არაფერი შესრულდა. Amitom ყველა გადაუწყვეტელმა ამომრჩეველმა უნდა იცოდეთ, რომ არჩევნებზე არ წასვლით იმ კაცს აძლევთ დარჩენის შანსს, რომელმაც ტყუილების შემოსაღების ყველა რეკორდი მოხსნა. Magram am ჩემი მონოლოგის დასასრულს, ბიძინას დავუბრუნდები და გეტყვით, რომ სწორად მიდიხართ. დანიშნულების ადგილზეც მალე მიხვალთ. Აი ზუსტად ისე, როგორც მივიდა დანიშნულების ადგილზე თქვენი საარჩევნო ბუკლეტები. Გაინტერესებთ საათ, გაუშვათ ფოტო თუ შეიძლება. Ai ესაა თქვენი 60%-იანი მხარდაჭერა და სხვათა შორის თქვენი პოლიტიკური საკვები ნაგვის ზურნისთვის კარგი მოსართავი აღმოჩნდა. Ეს გამის თავარია მედია მამისაიშვილი ვსაუბრობთ ჩვენი ქვეყნის მომავალზე ბიძინას ოცნების გარეშე. Დავიწყოთ საუბარი ჩვენ სტუმრებთან ერთად და დღეს ნამდვილად ძალიან საგანგებოდ შევარჩიეთ ეს ადამიანები, რომელთან ერთადაც მთელი გადაცემის განმავლობაში ვისაუბრებ. დღეს ვისაუბრებ პოლიტიკაზე და მთავარ არჩევნებზე და მთავარ არჩევანზე, რომლამდეც მხოლოდ 15 დღე გვაშორებს, თუმცა პოლიტიკოსების გარეშე, იმიტომ რომ მე მგონია რომ ახლა ხალხის სათქმელის დროა და ახლა ყველაზე მნიშვნელოვანია, რას ფიქრობს და როგორი დამოკიდებულება აქვს საზოგადოებას. ზუსტად ამიტომ დღეს ვუმასპინძლებთ არა პოლიტიკოსებს, ადამიანებს, რომელთაც აქვთ გამოკვეთილი პოლიტიკური გემოვნება, თუმცა არა აქვთ პოლიტიკური აფილაცია. Და ამიტომაც არის მათი პოზიცია ძალიან საინტერესო და დღეს ვისაუბრებ დასაკვირველია ქართული ოცნების მმართველობაზე, თუმცა ცოტას, იმიტომ რომ არჩევნების მოახლოებასთან ერთად უფრო მნიშვნელოვანია, რას ვაკეთებთ 26 ოქტომბრის შემდგომ, როგორი არის მოლოდინი და რატომ უნდა წავიდეთ ყველა არჩევნებზე და რა განასხვავებს 2024-ის არჩევანს აქამდე გაკეთებული არჩევანისგან და რატომ არის აუცილებელი ყველას მონაწილეობა. წარმოგიდგენთ ძალიან საინტერესო სტუმრებს: მიშა ჩარკვიანი რეჟისორი, ეთო გუგავა მსახიობი, ცოტნე ჯაფარიძე Traffic Travelის დამფუძნებელი, ირაკლი კაკაბაძე მწერალი, გიორგი გრძელიძე მსახიობი, ნიკა ბაქრაძე მსახიობი, ვენერო მელუა აქტივისტი, ფემიას დამფუძნებელი და დაჩი შალვაშვილი სტუდენტი. მოგესალმებით, დიდი მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისთვის. მიხარია რომ გმასპინძლოთ და ერთად ვისაუბრებთ და მე გულწრფელად მგონია რომ ვერავინ ამბობს უფრო კარგად და უფრო ზუსტად სათქმელს იმ ადამიანების მსგავსად, როგორებიც სხვადასხვა პროფესიას წარმოადგენენ, აქვს საკუთარი წარმატების მაგალითები და აქვს გამოკვეთილი სამოქალაქო პოზიცია და ყველა თქვენგანს რაც აერთიანებს ეს არის სფეროები, მაგრამ აქციებზე დგომა, რუსული კანონის წინააღმდეგ ბრძოლა და რუსული ხელისუფლების წინააღმდეგ ბრძოლა ნამდვილად. ეთო მოდით დავიწყოთ საუბარი თქვენთან. პირველ რიგში იმ დაპირებებზე რას მეტყვით ახლა, ეს სრული კოლაჟი იყო, არა სრული, კი ჩართულია თქვენ ხმა ისმის ეთერში. აი რა გვაქვს 12 წლის თავზე? რა შევუკვეთეთ? ან რას დაგვპირდნენ და რა მივიღეთ? არაფერ. მივიღეთ პრობლემები. რუსეთი უფრო ღრმად გამწარებული, განადგურებული ხალხი, დაკარგული წლები. მე პირადად ვერ ვიტყვი, რომ მე პირადად ვარ მოტყუებული. მე თავიდანვე ვიგრძენი, მივხვდი და ამოვიცანი და უბრალოდ ძალიან დავიღალე ამის მტკიცებით, დავიღალე ამის ახსნით, ადამიანებისთვის იმ ადამიანების იმაში დარწმუნებით ვარ დაღლილი, რომ ეს კაცი არის მატყუარა, ეს კაცი არის რუსეთიდან მოსული ბოროტი ძალა. არ ვიცი, აი სხვა სიტყვით ვერ მოვიხსენი. ის კი არა, აი რომ ვუყურებ ხოლმე ტელევიზორში და რომ ახსენებენ, რომ აი ბატონი ბიძინა, ამ სიტყვა ბატონზეც ძალიან ცუდად ხვდები რა. ის ბატონი არ არის, არ ვიცი, ის არის საქართველოს ბატონია.
Chiar nu viștui să zari, imediat mă dau zăcun. Mi arșe mizlie, mas vutz odo băt oni bizină Ivanișul. Dar nu arăși smart o bizină. Rad că unde teli mici, stăm chmare gundi mici. Meta staza biron la bici cu amen. Odsta odchis saate. Guadana șaule. Beni mașii să arătă tro varse. Băut darom. Vți xovrobt. Chuan sâhlebște. Chuan scuiganaș. Am mai schimbat zilele, dar toni biznesul s-a nevoit de jertfe sarcastice. Etoramul din inga cu tot cu un arceun nebizgândat un picrop tromaris autzilebeli arceun nebșie monatile oba. Da, rad am gonit rom axla e sarare. Pasuchisnge bloban arcevani rom unda mihuide sarceun ocultan rom esgahte ucoe valdebule batito euli cartuelistuis. Eți trare, mi-ar mimecine ro, es arceun nebi aris aseti zhan nișnulovan. Țin arceun nebi zalian nișnulovan iho, imis ținat, da, me... Ყველა არჩევნებში მაქვს მონაწილეობა მიღებული, რაც კი საქართველოს, ნუ შევარდნაძე მე არ ამირჩევია, მაგ დროს პატარა ვიყავი, მაგრამ მას მერე ყოველთვის დავდივარ არჩევნებზე და მიმაჩნია, რომ ყველა ადამიანი, რომელიც ხდება სრულწლოვანი, ვალდებულია თავისივე თავისთვის, თავისივე მომავლისთვის, თავისი ქვეყნისთვის გააკეთოს არჩევანი. Ყველა ადამიანი რაღაცას ვირჩევთ ცხოვრებაში, იქნება ეს ტანისამოსი თუ საკვები, მომავალი როგორ შეიძლება არ აირჩიო. Მე არ ვფიქრობ, რომ ეს განსაკუთრებული იყო ყოველთვის. Მაგრამ დღევანდელი, აი ეს 26 ოქტომბრის არჩევნები განსაკუთრებული იმიტომ გახდა, რომ მიმაჩნია, რომ უბრალოდ ადამიანი არ დარჩება, ვინც ახლა არჩევნებზე არ წავა. Verz armomitgenia, dres arsebob, des filme sakartveloshi, da svatashori zaram kholot sakartveloshi, rakhteba sazgrobs garat khedaut, asobit kilometrs gadian, imis gamo rom khma daafiksiron. Tumsa emigrantebis natsilis khelunura chechereba shezlo khelisupleba, mes unda itkvas da asebe იცულებით გადაადგილებული პირების, აი დევნილების, რომლებსაც ასევე დაბრკოლება შეუქმნეს, რომ არ მიეცათ ხმა. Ანუ ესეც ხო იმ გეგმის ნაწილია, რომ ხელისუფლება მიცის, რომ ემიგრაციის ხმა არასდროს მიდის ხელისუფლებასთან, ეს არის დაუწერელი კანონი. Და იცულებით გადაადგილებულ პირებსაც რა პირობები შეუქმნეს, პირობები ალბათ ძალიან უადგილო სიტყვაა, მაგრამ რა რეალობაში აცხოვრებენ, ესეც აშკარა ყველასთვის. Ანუ აი ფიქრობთ თუ არა, რომ აი ძალით, ძალიან მიზან მიმართულად ხელისუფლება ცდილობს ხმის უფლების წართმევას, რაც კანონით არის გათვალისწინებული, მაგრამ ნუ კანონით სხვა ბევრი რამეც არის გათვალისწინებული, რაც წართმეული აქვს ამ ქვეყნის მოქალაქეებს. Კი, ვფიქრობ, არა, მე ამას ვხედავ და ყველა ვხედავთ ამას, რა საკვირველია და ყველას გყავს ახლობლები, ნათესავები, მეგობრები ემიგრაციაში სამწუხაროდ მართლა ყველას გყავს. Da, ვიცით იქ რაც ხდება და როგორ ხელი ეშლებათ, მაგრამ მე მაინც მჯერა დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ჩვენ ამ არჩევნებს მოვიგებთ. Მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ბატონი ბიძინა ივანიშვილი ძალიან შოკირებული გაიღვიძებს 27-ში, დილით ადრე რო იღვიძებს ხოლმე და გაიგებს სიმართლეს. Იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მას ჯერა რომ ყველა, მეც კი ჯერა რომ წავალ და მას ავირჩევ. Ასე მგონი რომ ხანდახან ატყუებენ ამ ადამიანს, არ ვიცი. Აი ეს თავისი ეს არც ვიცი რა ვუწოდო ამ ადამიანებს. Ამით ბიზნეს არ ვიცავ, რა თქმა უნდა. Უბრალოდ მგონია რომ არის ის რაღაცები. An saoțrad asrulebs am rolls, rom gamodis da tashs ro khedavs adamianebi ar ukraven da is tashis khma ismis imdenat aretqoba saxeze rom gonia ro amas ver amchnevs martla da mgonia ragatsas ver khedavs ra tumsa batonu bizina tken male dagemshvidobebit. Მადლობა, ეცოდა კი სხვათა შორის რამდენი არჩევნებიც გამიშუქებია, უმეტესწილად მე სულ ვიყავი ოცნების ოფისში დასკვნით ღონისძიებაზე, რა საკვირველია დაუპატიჟებელი და არასასურველი სტუმარი, მაგრამ მე როგორც ჟურნალისტი მივდიოდი და მინახავს სცენა, მუსიკალური ჯგუფები, რომლებიც ემზადებოდნენ ამ სცენაზე ასასრულად, მინახავს გოგა ხაინდრავა თაიგულით და შემდეგ ეს ყველაფერი ჩაშლილა. ამიტომ გამოცდილება ისეთი მომზადების ნაწილში ცუდი აქვს ქართულ ოცნებას და მე მათ ადგილას ჩემი გულწრფელი რჩევა იქნება, რომ წელს არ მოემზადო. Ამაში აღარ უნდა დახარჯო რესურსი. Არა, წელს უნდა მოემზადონ წასასვლელად. Da, picro pro aramardo ca sa spun pasuhi sunt da agon cu ala perze. Ai am torment cel sa mi-mi macine rom, vilam unda agos pasuhi. Agar shades ba, ce n mokala ke bi gavi zardet, ara asa gobriuat, ara mit politic uradat gavi zardet, da zalian pe ori ragat suist sau let, da ce n miuhtit rogor shades le ba gavarciot shavit hetriscan.
და ძალიან მეცოდება ის მომავალი მთავრობა, რომელიც 26-ის მერე იქნება, იმიტომ რომ ზუსტად მათ მოვთხოვთ ყველაზე მეც. ის რაც ვერ მოვთხოვეთ წინა მთავრობას, ის რასაც გაგებით მოვეკიდეთ რაღაცეებს და არ ვიცი ქართულ ოცნებას როგორ მოვეკიდებით, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ აუცილებლად სასჯელს მოიხდიან ისინი, მაგრამ მომავალი მთავრობა უნდა მოემზადოს იმისთვის, რომ ჩვენ უკვე დიდი გოგონები და ბიჭები ვართ და უკვე ვიცით და გვესმის, თუ რას ნიშნავს ადამიანის უფლებები, ვიცით რას ნიშნავს კონსტიტუცია. შეგვიძლია ის წავიკითხოთ, შეგვიძლია გავერკვიოთ კანონებში. Da, წინასწარ ვუსამძიმრებ ქართულ ოცნებას და წინასწარ ვულოცავ ახალ მთავრობას, კოალიციურ მთავრობას აუცილებლად და აი არ ვიცი, აი წარმოუდგენელ, აი დარწმუნებული ვარ, რომ გავიმარჯვებთ. სხვანაირად შეუძლებელი. ყველას გვაქვს ჩვენი პატარ-პატარა exit პოლები, ხო? ჩვენ გვყავს ყველას მეგობრები, ნაცნობები, ნათესავები, მეზობლები, Facebook მეგობრები, სოციალურ ქსელებში. Ar ვიცნობ ქართული ოცნების მომხრეებს, ან ჩემი ძალიან დიდი წრიდან სულ ვიცი ხუთი ადამიანი მართლა. Როგორ შეიძლება ჩემი მინიმუმ 5000 ახლობლიდან მხოლოდ 5 ადამიანი იყოს, ვინც ვიცი, რომ ქართულ ოცნებას მისცემს ხმას? Ჩემი exit poll, არა, ისე ხო? ჩემი exit poll ძალიან დამარცხებულები არიან და მე მინდა რომ მომავალში, ახლო მომავალში ეს ვიდეო გადავახვიოდოთ. აი ხო ვამბობდით, ხო? გადასარევი, დიდი მადლობა, ეთო მიშა. ახლა თქვენთან დავიწყებ საუბარს. აი ეს დაპირებები მაინც მინდა რომ მოვიტოვოთ უკან და მოვთელოთ ბატონი ბიზნეს ტყუილები. ანუ ერთი არაც დაგპირდა ვერ გააკეთა, მაგრამ აქამდე აი დაპირებები გვესმოდა მართლა ეს ურეკი და სოლარიუმი 100 ქარხანა, ხო რაღაცას ამბობდა. Წელს რა ხდება? აი ახლა ამ წინასარჩევნო კამპანიას თქვენ როგორ ხედავთ ქართული ოცნებისას? ოლიგარქი არის გალიაში, იქით ბრონირებული შხაპკაბინა დადის და არაფერი დაპირება არ არის გარდა იმისა, რომ გავაქროთ, ავკრძალავთ, გავაქცევთ, ანუ რეალური ხელშესახები უკვე აღარაფერია. მოგესალმებით. მე ჩვენს წინაკითხვასაც უპასუხებ, იმიტომ რომ მგონია რომ და შენი კითხე რომ რა დაგვრჩა, ხო? რა არის დღეს, რას ხედავთ? პირველ რიგში მე გამახსენდა პარლამენტის წინ რაც ხდება ამ წუთას. იქ უკვე მე 40 დღე არიან ადამიანები, რომლებიც თუ ვინმე ნამდვილად იცავს მიწაწყალს ამ წუთას ამ ქვეყანაში, თავიანთი სიცოცხლის ხარჯზე, ესენი არიან შუქრუთელები, რომლებსაც ხელისუფლება და არა მარტო ხელისუფლება პრინციპში სათანადოდ არ იმჩნევს არავინ, მათ შორის არც საზოგადოება, არც კრიტიკული მედია. პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ კრიტიკული მედია და საზმაო პრინციპში ერთნაირად აშუქებს ამ ხალხს. დღეს 10 ჯერ იყო სასწრაფო მისული გამოძახებული, იმიტომ რომ ადამიანები ყოველდღიურად კარგავენ სასიცოცხლოდ საჭირო ენერგიას და სიტუაცია არის კრიტიკული. დაპირებებს რაც შეეხება, ყველაზე ვერ ვიქნები პასუხისმგებელი, მაგრამ ჩვენი მედია მუდმივად ცდილობს საკითხის დაინტერესებას და ჩვენი რესურსებს გაქვეყნებს ყოველთვის. მე მგონი რომ მაინც მედია საჭირო, მაინც უფრო მეტია საჭირო, ეს მარტო ჩემი აზრი არ არის, ვაჟღერებ პრინციპში აქციის მონაწილეების, გაფიცულების, რაღაცნაირ მიტოვებულობის გრძნობას ყველასგან და ისინი თვითონ ასეთვლიან და მე მინდა რომ სოლიდარობა გამოუცხადო მათ და მათ ბრძოლას ძალიან დიდი პატივისცემით ვეპყრობი და ძალიან ძვირფასია და ძალიან ტრაგიკული ის ბრძოლა, რასაც ისინი გადიან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ არჩევნების დროს, არჩევნების კონტექსტში მნიშვნელოვანია, რომ ვისაუბროთ ამაზე. ანუ ჩვენ ხედავთ ადამიანებს, რომლებიც ამდენი დღეა ცხოვრობენ ღიაცის ქვეშ პარლამენტთან, ისინი შიმშილობენ, პირსიკერავენ და ამას ხელისუფლება არ იმჩნევს. ანუ არათუ დაპირება, რაც შენ მეწეღან მკითხე, უბრალოდ ანუ არ არსებობს რეაქცია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ხელისუფლება გაბმულია, ასე ვთქვათ, კონკრეტულ ფინანსურ კლანებში და მახინანციებში და ისინი ამ პოზიციებს ვერთმობენ და ძალიან გაუჭირდებათ ამის დათმობა. მე ამ ყველაფერს უფრო ბრძოლით ხედავ, ჩემი აზრით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი წააგებენ არჩევნებს
თუმცა მე ასევე ფიქრობ, რომ ეს ხალხი არაფერზე უკან არ დაიხებს და მე მგონია, რომ ამას ეშველება. Მე არ მგონია, რომ ხელების ჩამოყრას ვაპირებდეთ ვინმე და არ ვაპირებდეთ, რომ ვიბრძოლოთ იმისთვის, რაზეც ყველა შევთანხმდით, რომ ჩვენთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. Მაგრამ მე მგონია, რომ ის პროტესტი, რომელიც მე წეღან ვახსენე, არ ვიცი რანაირად ეშველება ამ არასათანადო, ასე ვთქვათ, თანადგომას ამ ადამიანების მიმართ და ვისურვებდი, რომ საზოგადოებაც, მედიაც, ორგანიზაციებიც იყვნენ უფრო ფხიზლად და უფრო მეტ ყურადღებას აქცევდნენ ადამიანებს, რომლებიც გარანტირებულად უნდა იღებდნენ ჩვენგან, როგორც საზოგადოებისგან, რომ მაშინ, როცა ხელისუფლება შეიცვლება, მათი ცხოვრება, მათი არსებობა იქნება სულ მცირე არაღირსების შემლახველი და სულ მცირე არასიცოცხლისთვის საშიში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამიტომ ჩვენ ამაზე ძალიან ბევრი უნდა ვისაუბროთ და უნდა შევხედოთ ხელისუფლებას, რომელიც ამწუთას ადამიანებს, რომლებიც საკუთარი, ასე ვთქვათ, სახკარი, საკუთარი მიწის, ხო, რის მიმართაც მათ მიკუთვნებულობა აქვთ, სადაც ისინი იდენტიფიცირდებიან, ასე ვთქვათ, როგორც პიროვნებები, როგორც ადამიანები, ხო, როგორც მოქალაქეები ამ ქვეყნის, იმ მიწის, რომელზეც მათ იზრუნეს და იმ წარსულის, რომელიც ამ მიწაზე არსებობდა, ხო, ამის დასაცავად ისინი საკუთარ სიცოცხლეს არიშურებენ და ჩვენ ამას ვხედავთ ყოველდღიურად და ეს რაღაცნაირი ჩვეულებრიობა იქცა. რაღაცა აი ჩავივლით, ვთქვათ, პარლამენტთან და აწერია, რომ შიმშილობის 36-მეტე, 37-მეტე, მე-40-მეტე და ასე შემდეგ დღეა. ჩვენ ამასაც ვხედავთ ხელისუფლებას, რომელიც არაფერზე უკან არიხევს და არაფერს არ იმჩნევს, არ იმჩნევს ადამიანებს, რომლებიც ჩვენს თვალწინ დღითიდღე უფრო და უფრო სუსტდებიან და ნაცვლად იმისა, რომ ისინი ფიქრობდნენ იმ სოციალურ საკითხებზე, რომელსაც როგორც წესი ნორმალური პოლიტიკური პარტია უნდა ეხებოდეს წინასაარჩევნოდ, გვპირდებიან უფრო დიდ ტერორს, უფრო დიდ უსამართლობას, უფრო დიდ განუკითხაობას ამ ქვეყანაში, ვიდრე არის ახლა. ხო, და სიამდვილეში ეს ხო არის სტრატეგია, რაც აქვს ხელისუფლებას? ეს არის აი ჯაჭვის ერთი ნაწილი, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, აი რეალური ხელშესახები პრობლემების უგულებელ ყოფა, რაც მართლა ტენდენციად იქცა ამ ქვეყანაში და ამ დროს საზოგადოების ყובה რაღაცა ისეთი ფსევდო დაპირებებით, ან ფსევდო პრობლემის შემოგდება საზოგადოებაში, რაც საერთოდ არ არის პრობლემა, იმიტომ რომ ამ მიმართულებით არ არსებობს საფრთხე. ხო, აი იგივე მშვიდობის თემა, ხო, სიტყვას რომ მნიშვნელობა შეუცვალა ხელისუფლება. მოგონდა ეს მთავარი, რასაც მარტო თვითონ რო იძახდნენ, კიდე ეშველებოდა, მაგრამ მიწვეული მუსიკოსები და რა ვიცი ვინ აღარ იციან, რომ საკუთარ სათქმელში ერთი 4-ჯერ მშვიდობა უნდა გაიმეორონ, იმიტომ რომ ეს არის მთავარი პროპაგანდის ხაზი ხელისუფლებისთვის. აი ყველაფრის უგულებელ ყოფა ხო ეგ არის? კი, თავისთავად სიტყვებს დაეკარგათ მნიშვნელობა ამ ქვეყანაში, ჩვენთვის აი ასე ვთქვათ, სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან სიტყვებს, რა, მაგალითად გამარჯვებას, მაგალითად მშვიდობას, იმედს, ოცნებას, ასე შემდეგ. ანუ ამ სიტყვებმა მთლიანად დაკარგეს თავიანთი მნიშვნელობა და ისინი ცალსახად ძალიან ნეგატიური მნიშვნელობის სიტყვებად იქცნენ ჩვენთვის და ეს ვახსენებენ, აი ღირსები სადმე რო წამიყვანო, ხომ უნდა გქონდეს ღირსება? თავისთავად, რა თქმა უნდა, კი, თავისთავად ცხადია, შეუძლებელია, რომ ცხოვრობდე ქვეყანაში, შეუძლებელია, რომ არ ქმევდე ამ ქვეყანაში ცხოვრებას, მშვიდობიან ცხოვრებას, მაშინ, როდესაც ჩვენ ყოველდღიურად ვიგებთ ამბებს, როგორ იტაცებენ ადამიანებს საზღვრიდან, ვიგებთ ამბებს, როგორ ზიანდებიან ადამიანები, თქვათ, თავიანთი სამუშაო შესრულების დროს, როგორ ენგრევათ თავზე სახლი, როგორ კარგავენ თავიანთ ქონებას, როგორ უკიდურესად მძიმეა მათი ყოველდღიური ყოფა, შეუძლებელია, რომ ჩვენ ამას დავარქვათ მშვიდობა, მაშინ, როცა არსებობს ამავდროულად მცოცავი ოკუპაცია, რომელიც არ შეწყვეტილა და ამდენი წელია მიმდინარეობს. მშვიდობას ჩვენ ძალიან პირობით რამეთ გადავაქციეთ, მოკლედ, მშვიდობა და ძალიან არახელშესახები რაღაც გახდა თავისთავად ეს სიტყვა და მისი მნიშვნელობა ამ ქვეყანაში. ამიტომაც ხო, მე მგონია, რომ ჩვენ საზოგადოება თუ რამეზე უნდა თანხმდებოდეთ, არის სწორედ ერთიანობა, უნდა ვხედავდეთ პრობლემას, აღვიქვამდეთ ამ პრობლემას და უნდა ვიდგეთ ამ პრობლემის გვერდით. იმიტომ რომ აი იგივე შუქრუთელები რო ვახსენე, პირველი შემთხვევა იყო აი ამდენი თვის მანძილზე ამ
პროტესტების მანძილზე ეს იყო ჯგუფი რომელიც ადგა და ივანიშვილის სახლთან ავიდა ხო და ანუ პრინციპში ეს არის ხალხი რომელიც უკან არიხევს რომელსაც არეშინია რომლისთვისაც იმდენად კრიტიკულია და კრიტიკულსაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია საკუთარი მიწის საკუთარი სახლკარის გადარჩენა რომ ის არიხევს უკან არაფერზე და იმაზე მეტს ბედავს ვიდრე მაგალითად ნებისმიერმა აქციებმა გაბედა ხო და იქ მიდის სადაც ფიქრობს რომ მას მოსათხოვი აქვს პასუხი თუმცა იქიდან პასუხს ვერ იღებს იღებს მხოლოდ პოლიციურ ჯგუფებს რომლებიც იქ დგანან და მიახლოების საშუალებას არ აძლევენ და სრულ იზოლაციაში მცხოვრებ ოლიგარქს ასე თქვა მშვიდობის გარანტად უდგას ეს ჯგუფები სწორედ, მაგრამ ძალიანმნიშვნელოვანია რომ ასეთ მოძრაობებში, ძალიანმნიშვნელოვანია რომ ასეთ პრობლემებში, სადაც რომელიც თავისთავად ანუ აი ცალსახა სიმართლეს წარმოადგენს, ხო, ცალსახა ჭეშმარიტება ის რომ ადამიანს ფეხქვეშ მიწა არ უნდა ეცლებოდეს და თუ ფეხქვეშ მიწა ეცლება ადამიანს, ამას არ შეიძლება რომ ერქვას მშვიდობა, ამას არ შეიძლება ერქვას კეთილდღეობა, არც ღირსება და არც არაფერი იმ სიტყვებიდან, რომელსაც თქვა ამ ბანერებზე ისინი გვასაღებენ, ხო, და ამაზე ლაპარაკობენ. შესაბამისად, ჩვენ როგორც საზოგადოებას უნდა გვქონდეს მეტი მგრძნობელობა ერთმანეთის მიმართ, უნდა ვიყოთ უფრო ფხიზლად და უფრო სწრაფად უნდა ვახერხებდეთ გაერთიანებას. ამ შემთხვევაში და მგონია რომ ვახერხებთ კიდეც და მგონია რომ ამის ნიშნები ჩანს, იმიტომ რომ მე მგონია რომ აი ბევრ ცუდ რამესთან ერთად რაც ჩვენ მივიღეთ ამ ხელისუფლების პირობებში, ამ ბევრმა ცუდმა რამემ ჩვენ მოგვცა რაღაც ტიპის საზოგადოებრივი მგრძნობელობა, რომელიც მგონია რომ პროგრესირებს და მგონია რომ უფრო და უფრო გაძლიერდება და სწორედ ამ საზოგადოების იმედი მაქვს მე პირადად. შეიძლება მე მგონია რომ გასულწლებისგან განსხვავებით ჩვენ ვიცით რომ გვაქვს ძალა და ახლა ვსწავლობთ 26-ისთვის როგორ გამოვიყენოთ ეს ჩვენი შინაგანი ძალა სწორად და რწმენა რომელიც მათ შორის რუსული კანონის აქციების დროს ჩვენ ჩვენი თავის დავიჯერეთ იმიტომ რომ ბევრი რამ შევძელით იმიტომ რომ ერთმანეთი დავინახეთ და ბევრი ვიყავით და 300,000 ადამიანმა რო შევხედეთ ერთმანეთს მივხვდით რომ 300,000 და ბევრად კიდე უფრო მეტი უბრალოდ იქ ვერ მოვიდა და მივხვდით რომ ჩვენ სინამდვილეში ბევრი ვართ და გვატყუებენ და სინამდვილეში ეს ყველაფერი აი გივე მაგალითად მათი კვლევები აი ეს გამოკითხვები ვთქვათ ხო და ეს ნამდვილი პროპაგანდა და ფეიქ ნიუსი რომელიც მეინსტრიმული ინფორმაცია სახელისუფლებო ამ წუთას მხოლოდ იმის დაჯერება სტილობს ჩვენთვის რომ ჩვენ უმცირესობა ვართ და არაფერს არ წარმოვადგენთ და ეს მხოლოდ იმისთვის ხდება რომ საჭიროების შემთხვევაში და მათ დაუდგებათ ასეთი საჭიროებები იმიტომ რომ ისინი ვერ მოიგებენ არჩევნებს საჭიროების შემთხვევაში გააყალბონ არჩევნები მაგრამ ჩვენ მნიშვნელოვანია რომ საზოგადოებამ ერთმანეთს უთხრათ და შევხედოთ ერთმანეთს კიდე ერთხელ გავიხსენოთ ჩვენი რწმენა, ჩვენი ძალა ერთმანეთის და რწმენა ერთმანეთის მიმართ და უნდა უთხრათ ერთმანეთს, რომ აი იმ შემთხვევაში თუ ისინი არჩევნებს გააყალბებენ, ჩვენი ბრძოლა მხოლოდ გრძელდება და თუ არ გააყალბებენ და წააგებენ არჩევნებს, ამ შემთხვევაში ჩვენი ბრძოლა გრძელდება ასევე, იმიტომ რომ ეს არ ნიშნავს მე მაგალითად როგორც მოქალაქე და მე როგორც თქვათ ამ ქვეყანაში მცხოვრები ადამიანი, არასდროს არც ერთ მთავრობას არ უცხადებ ნდობას და არ უცხადებ ნდობას შემდეგ მთავრობასაც, მე ნდობას უცხადებ მხოლოდ სამოქალაქო საზოგადოებას და მჯერა ხალხის ძალის, მჯერა კრიტიკულად მოაზროვნე საზოგადოების, რომელიც გახდება დამკვეთი, იმიტომ რომ ჩვენ თუ საუბრობთ ევროპულ საზოგადოებაზე, ევროპული საზოგადოება არის ადამიანების ერთობლიობა, რომლებიც გადაწყვეტენ როგორი უნდა იყოს მათი ცხოვრება და ის ხალხია, რომელიც არ მიცემს მაგალითად იმის შესაძლებლობას, ხელისუფლებას, რომ ადამიანების ჯგუფი 40 დღის მანძილზე ქუჩაში იყოს და პირს იკერავდეს. ამის რწმენა მაქვს და მგონია რომ ჩვენი მომავალი და ჩვენი ერთადერთი პერსპექტივა არის ძლიერი სამოქალაქო საზოგადოება. იმიტომ რომ ნებისმიერი ხელისუფლება, ნებისმიერი მთავრობა განწირულია დეგრადაციისთვის იმ შემთხვევაში თუ მას არ ყავს სწორი მაკონტროლებელი და ეს მაკონტროლებელი არის მხოლოდ საზოგადოება, რომელიც ყოველთვის აჩვენებს და განმარტავს რომ ის არის დამკვეთი და ყველა სხვა არის შემსრულებელი. დიდი მადლობა მიშა, აბსოლუტურად გეთანხმებით, მგონია რომ ჩვენ არ ვარსებობთ იმისთვის, ჩემ თავსაც ვაწვრი და ჩემ პროფესიას, რომ კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფის და მით უმეტეს ხელისუფლების ინტერესების გამტარი იყო. მგონია რომ როდესაც ხიბლი არის, მან კონტროლი არის ყველაზე ეფექტური მექანიზმი, იმიტომ რომ სადღაც ყველა ხიბლში ვარდება, მით უმეტეს როდესაც რამდენიმე ვადით რჩები ხელისუფლებაში. დაჩისთან გავაგრძელებ ახლა საუბარს, სხვა თუ შეიძლება ძალიან საინტერესო კამპანია დაიწყო დაჩი თავის ეს კუთხით დადის რაღაც შესაბამისი აქსესუარებით, იქ არის წარწერა რომ მოდი ვიკამათოთ იმაზე რატომ უნდა წახვიდე არჩევნებზე, თუ გინდა გადამაფიქრებინე და იქ არის მე საჩუქრები, მოგა წავიკითხე, მე გავეცანი დაჩი.
პირველ რიგში როგორ მიდის თქვენი კამპანია და რატომ უნდა წავიდეთ ყველანი არჩევნებზე? საკმაოდ კარგად მიდის, დღესაც დღეს დილით ქონდა. ხო, ბევრი არ მიждდება ხოლმე ქართული ოცნების ხარდამჭერებიდან, რაღაც გზას შეიძლება გამიჩერდნენ, მაგიდის იქით მელაპარაკონ, მაგრამ სამწუხაროდ ჩაწერაზე. გონი ვინც გაჩერდა, ცუდი გამოცდილება მიიღო და მაგიტო. ეთქვა რა ამის. შეიძლება, მაგრამ მაინც ყველას ვიწევ. Რაც უფრო მეტი ადამიანი დამელაპარაკება, უფრო მიხარია. ხო, არჩევნებზე რასაც ხედავ, ისაა, რომ ეხლა ეს არჩევნები ჩემთვის არის გადამწყვეტი. აი, ეხლა ხედავ, რომ რეალურად ეხლა უნდა გადაწყდეს საქართველოს რაღაც თავისუფალი სამყაროს ნაწილი გახდება, თუ შეუერთდება ისეთ ქვეყნებს, რომელიც რუსეთია. ისეთ რეჟიმებს, სადაც ადამიანისთვის კი არ არსებობს სახელმწიფო, არამედ სახელმწიფო წირავს ადამიანს. და დღევანდელი თემა მქონდა საქართველოს მომავალი ევროპაშია. და აი, რას ხედავ მე ევროპაში მაგის ახსნას ვთვლიდი, რომ ჩემთვის ევროპა არის იდეა. იდეა იმის, რომ სახელმწიფო არსებობს შენთვის, რომ ადამიანს ქონდეს შენი თავისუფლება, სამართალი რო ქონდეს, სასამართლო რო ქონდეს ისეთი, რომ სამართალი მოიკითხო. ეგ ადგილი ჩვენ ახლა არ გვაქვს. და აი, ყველაფერს ვაკეთებ, რომ ჩემი აზრი გამოვიტანო, ყველას ვიწვევ ამაზე რომ ვილაპარაკოთ. და სამწუხაროდ ქართული ოცნების მხარდამჭერები დიდად არ აქტიურობენ, ასე რომ ამ პლატფორმას გამოვიყენებ, რომ დაუპატიჟო, სადაც შემხვდებიან, დამეჯექით, ვილაპარაკოთ. მართლა არავის აგრესიულად არ ვერჩი, მართლა მინდა საუბარი იმაზე, რისიც ბჯერა. და თუ საპირისპირო აზრი აქვთ, გამიზიარონ აზრი და განვიხილოთ, ვინ არის მართალი. Და ჩი რასელით 26 ოქტომბრის შემდგომ? აი, ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, რომ რატომ არის ძალიან კარგი და მე მომხრეთა რიგებში ვარ, რომ იყოს კოალიციური მართვა, იმიტომ რომ მგონია, რომ ერთპარტიულობა მამ ქვეყნის ისტორიაში საბოლოო ჯამში შავი ლაქები დატოვა, იმიტომ რომ ერთპარტიულობა ხიბლს იწვევს და იქიდან აღარ გინდა წასვლა და უკვე ხალხს აცდენილი ხარ და ამას ვეღარასდროს ვერ ხვდები უკვე, რაც უფრო დიდხანს რჩები. რატო ვამბობთ, რომ აი, რაც უფრო მეტნი იქნებიან, რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება, ასე ქვეყანა უფრო განვითარდება? აი, მე მაინტერესებს თქვენი პირადი ხედვა, რას და როგორ ხედავთ? ხო, ძალიან პროექტი იდეაც ის მაქრო ხალხში ვილაპარაკო და კოალიციური მთავრობაც აი მაგ იდეის გაგრძელება მგონია. რეალურად რა გქონდა ყოველთვის პრობლემა? პოლიტიკოსები არ ლაპარაკობენ ერთმანეთში. ყოველთვის რაღაც ხელისუფლებას ყავს ერთი ლიდერი, ეს ერთი ლიდერი რაღაცას წყვეტს და ადამიანი არის, რომელიც აზრს მოკითხავს, ვინც შეეწინააღმდეგება. კოალიციური მთავრობის იდეა არის, რომ საბოლოოდ ჩამოვაყალიბოთ ისეთი ქვეყანა, ისეთი პოლიტიკური კულტურა, სადაც პარტიები ერთმანეთში ლაპარაკობენ და ერთმანეთში ლაპარაკით უწევთ საღი აზრის აღმოჩენა. აი, ეს უნიკალური შესაძლებლობა გვაქვს ეხლა ამ არჩევნებზე. რო ხედავთ, რომ ყველა ვარიანტში კოალიციური მთავრობა მოდის 26-ის შემდეგ, სხვა ვარიანტი არ არის. კოალიციური მთავრობის უნიკალურობა სწორედ მაგაშია. საბოლოოდ შეგვიძლია ისეთ კულტურა დავამყაროთ, სადაც ერთი ადამიანის მაგრად საზოგადოება, დისკუსია არის უკვე მთავარი. ამ დისკუსიის საჭიროება ყოველთვის ჰქონდა და ეხლა გვაქვს განსაკუთრებით, თუნდაც არჩევნებდნენ, თუნდაც არჩევნების შემდეგ. დისკუსიის გარეშე ზოგადად არაფერი არ მუშაობს. თუ არ განიხილე რა არის საღი აზრი, რა არის სიმართლე, თუ არ აღმოაჩინე, მაშინ ხო, რაღაც სისულელი ნაბიჯს გააკეთებ, შენსას გააკეთებ ის, რაც გინდა და ვინმე უნდა არსებობდეს, ვინც შეგეკითხება, რატო აკეთებ, იქნებ ესე ჯობია. და მგონია, რომ იქ უკვე პარტიებს გაერთიანებებს ექნებათ სპორტული ინტერესიც, რაღაცა ერთმანეთში შეჯიბრებითობაც, ვის ინიციატივას უფრო გაიზიარებს, უფრო მოიწონებს ხალხი და და მგონია, რომ რაღაცა მსუსხავი ეფექტი ექნებათ ერთი მეორესთვის, რომ არ მოდუნდნენ და არ მოკალათნენ გემრიელად. და მგონია, რომ ერთმანეთს დააზღვევენ, უნდათ თუ არ უნდათ, მოსწონთ თუ არ მოსწონთ. ხო, აი ეგ არის მნიშვნელოვანი ეხლა, რომ არჩევნების შემდეგ, ნუ პირველ რიგში რაც მნიშვნელოვანი არის, რომ ქართული კარტა გვაქვს და ასე თუ ისე ყველა შეთანხმდა რა უნდა იყოს მთავარი და ამ არჩევნების შემდეგ ერთი რაც ხდება ამ აუცილებელი ნაწილების შესრულება და შემდეგ პარტიების გამოჩენა იმაზე რეალურად რას აკეთებენ ეს პარტიები. პარტიებს ექნებათ მართლა შესაძლებლობა, რომ დაგვანახონ საკუთარი თავი ისე როგორც არიან, რომ ერთი პარტია აიღებს ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ ნაწილს, კონკრეტულ იდეოლოგიას და ამაზე ეცდება ლაპარაკს და ხალხი შემდეგ შევაფასებთ ამას, რომელი უფრო მოგწონს და რეალურად იმისთვის, რომ დემოკრატია ქონდეს, კარგი ქვეყანა რო გავხდეთ, აი ეს საუბარი, ეს პარტიების შრომა იმისთვის, რომ დაგანახონ საკუთარი თავი ისეთები, როგორიც არიან, იდეები განახორციელონ, რომლებიც აქვთ, აი ეს არის მნიშვნელოვანი. ჯერ ამის შანსი ნორმალურად არ გქონია. მიხედავთ, რომ ზოგიერთი პარტია ცდილობს ხოლმე რაღაც იდეის გამოჩენას, ეს იდეა იკარგება, იმიტომ რომ ან ვიღაც ზემოთ ზის და ის იმას წვითავს, რაც უნდა, ან ამ პარტიებს არანაირი ძალა არ აქვთ, რომ ილაპარაკონ.
îmi trebuie chiar aravin cotcebi arau să arăt că trebuie nașp, să răstun da găgeteu. Răstun da argi idee și este oază, pizina să arun da da ubral dar găgeteps. Ai ei grosă bolod moișor, grosă bolod roișet cu care nașeu cunat. Să dați martla și gizle răgat, să halii idee moi picro. Ila pară că de dant kitzo, și nici martle, dar și unde gana horcel. Ei garis coalițiunim taurobis momoval, coalițiunim taurobis unic aluroba magașiaru. La parakia auzilebel, dar la parakia cultura este cel de sabolul, nu ce-am ocalides. Coalul s-a mai stilobdi, rora, ce zile am etime la parakia. Eu vreau și parlament. Aha, și rola și am tot așa, n-au tot așa, ce de varum, ce-am ocalides de cultura, de dimant, lupa, da, ce? Gheorghe, aha, cu intan, cad mă val, e tuita, ho, scoate și resume de stil, dar cart adamiane, birom, repit, ai sacutar sac mesa, a gătep, ne da, se televizor și gamo, ce na politicul talk show și arăstros copilat cu ani confort și zona, da, handa, ha, hotebi, ai ucura mașta, abzegavi, da, heli suplebarum, adamiane, birom, repit, politicul sac, e tebze talk show și armidiot, ne tulian, roma, te-a cucat, kmeli, romelic, unda, ca ajreron, titol, cu engans, ghidevert, ha, madluba, gada, ce mai șmonez, e la obisnuit, Gheorghe, cu era molodin, mi de hartar, ce un zera, do picrop, რომ აუცილებელი არის ახლა მონაწილეობა და 12 წლის თავზე თქვენ რა შედეგს ხედავთ? აი რა მოიტანა ქართულმა ოცნება? Pirul rugăciunii mogesalmobi da madlobas gheftit, moțuvistuis, mei arbici mizezi rat, uarunda cauid, iar ce unebz, da zalian micis, mizcua rat, omiudi, iar ce unebz, mitoro, ar ce unebz, iar asla, aris, aerogorgit, hatra, ojah, sa cotra, švilzero, uar sambob, da pashus gheblobas, ihsin de romasi, aris runo, da, hlobit, amazgaus. Tu am cuhnis mokalake, harodnoma, inceni cuhna, gihuars, da, taus am cuhnis sulpasuman, mokalake, tuli rat, omarunda, midio, de adam, iar ar ce unebz, mei sa arto dar mes, mes, aserom, verget, ut mizez rat, omiudi, iar. Mizleau cu aici mi-a zis că atunci arise să arciune bicanse cu trebuit nici nu lovani. Ruar visabilot imaze tu ramdenat sudi tu prorusul i chelis suple bagwaos. Erti zalian nici nu lovani. Și stazle bagwa cu ani istorie sman dzda cu ani cu gaușut chelidan. Ot chamaz dati ans lebșio sacartoloși o ganu kit xaba da atcermeti da atcermeti ganu kit xaba i corusetși. Am perioci balti is cuhne ma droi cheltest mu vacher chest ait cu democrat is da sahamt si pasene bagwa da sabilot mi-axti esi masrom arian eurocaușuriz da natos europi. Trez guag Zalina Samco Haro, Zalina Samco Haro, Maulen Izgamo, Racar, Ruseti, Somi, Ukraina și Igiu Maulen Izgamo, și asta zile bluba da panjada. Rom Zalina Mokle Droši, ce oni sahamce bogate, se urocau și risc euri. Da, dreis tu argava, ce oni Europa larce o as, da tu argada od Gautam Nabic. Am sau sar și sa zile bluba su brodot Heldan Gaușev, da picro brom, e si sa, romel Heldan Arno Gaușev, romel sa cucoe, ar tu ce oni tau sarame taube, bi sahar guapa tiebe, nimitor, goniaro, ce oni taube, ce oni șobule vis taube, asta ne sa axat kmeli. Rom Rocai Barat, cu e cana da moipa, e da moipa, e da moipa, მე რა ქენით და ეხლა ჩვენ რას ვიზავთ ეს ჩვენზეა თავიდან ბოლომდე დამოკიდებული და მუდმივად რაც ისმის მათ შორის დასავლელი პარტნიორებისგან და გადაწყვეტილების მიმღები პარტნიორებისგან ისინი ამბობენ რომ უსასრულოდ ეს კარი და ეს შესაძლებლობა ვერ იქნება ღია და თქვენ ეს შანსი უნდა გამოიყენოთ და ის სხვათა შორის თქვენ ახსენეთ უკრაინის ომი და რუსული აგრესია და ამ კონტექსში მე ისიც მახსენდება ქართული ოცნების ლიდერები, როდესაც ხალხი ამბობდა, რომ ახლა ჩვენ უნდა შევიტანოთ განაცხადი, ჩვენ ახლა უნდა მივმართოთ, კობახიძე გამოდიოდა და ამბობდა, რომ არა, ჩვენ გვაქვს გეგმაში 2025 წელს, ანუ ამის გაკეთებაც კი არ უნდათ, აი დეკლარირებულად ამბობდნენ, რომ არა, ახლა ამის დრო არ არის. ანუ რეალურად დღეს სადამდეც არის ჩვენი ქვეყნის ინტეგრაციის გზა მისული, სადამდეც არის ჩვენი ქვეყანა მისული, მე საერთოდ ვერ ვთვლი იმას ოდნავმაინც, რომ ამაში ამ ხელისუფლების მეცული თუნდაც წილედი მაინც არის. ასე მგონია რომ ის ჩვენი აქციები რაც იყო რუსულ კანონთან დაკავშირებით, რაც იყო ჩვენი სამოქალაქო საზოგადოების აქტიურობა, ის საპროტესტო აქციები, მხოლოდ და მხოლოდ ამ გზით მოვიპოვეთ ის სტატუსი, სადამდეც დღეს არის ჩვენი ქვეყანა მისული, მაგრამ ეს ფანჯარა როგორც გაიღოს, სტად ისევე მარტივად დაიკეტება. ეხლა საუბრობენ ბოლო პერიოდი იმაზე რომ შეიძლება უვიზო მიმოსვლაც გარკვეული პერიოდი არ თუ შეგვიწყდეს, სადამდეც არ მათ აქვთ ასეთი ნორმა რომ დაუშვათ 90 დღით შეგვიჩერონ. ნუ არ ვიცი ეს ყველაფერი სადამდე მიგვიყვანს, მაშინ და მოვაწეროთ ხელი იმ ამბავს რომ ჩვენ გვინდა საბოლოოდ რუსეთი და ვაპირებთ რომ ჩვენი ქვეყანა ვაქციოთ რუსეთის უკანა ღობეთ და თუ ადამი დღეს მე არ მესმის არანაირ არცეთი ადამიანს რომელსაც უდრავ მაინც რამე პრორუსული განწყობა აქვს ყველა მათგანი მგონია უბრალოდ გაუნათლებელი რომელსაც საკუთარი ქვეყნის ისტორია უდრავ მაინც არ იცის და არ წაუკითხავს და ამის განათლება არ აქვს და დღეს ჩვენ რა არჩევანს ვაკეთებთ ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია შესაძლებლობა ყოველთვის არ იქნება ამ შესაძლებლობას თუ გაუშვებთ ხელიდან კიდე მომავალ შედის დაგვიდგება იგივე საშუალება უბრალოდ არ ვიცით და ამიტომ ეს არის ის რომელიც ხელიდან არ უნდა გაუშვებთ
კიდე რუსებზე ბოდიშის მომხდელი ხალხის ლოგიკა გონი ჩვენ არ უნდა ვეძებოთ, იმიტომ რომ ამას უბრალოდ რა თქმა უნდა და კიდე ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი წეგან უკრაინაში ომი ვახსენეთ და არის მე მგონი ყველა ქართველისთვის ნუ პირადად ჩემთვის ძალიან ძალიან სენსიტიური საკითხია 2008 წლის ომი ხო და ძალიან ფაქიზი თემაა და არ არსებობს შემთხვევა როცა ან რამე კადრს წავაწყდები ინტერნეტში ან რამეს ან მახსენდება ეს ყველაფერი რომ თვალზე ცრემლების გარეშე ამ ყველაფერმა გადაიაროს ეხლა წარმოვიდგენია რაც ხდება უკრაინაში და წარმოვიდგინეთ რომ აი ეს ადამიანური ტრაგედია ეს კოშმარი რომ ამდენი ადამიანი დაიღუპა ამდენი ბავშვი დაიღუპა ბავშვთა სავადმყოფოები თქვენ წარმოუდგენელი მასშტაბის ტრაგედიაზეა საუბარი ამას ჩვენი ხელისუფლება როგორც იყენებს ის ბანერები რაც დღეს ჩვენს ქალაქშია გამოფენილი მე არ ვიცი მე ვფიქრობ რომ ჩემთვის როგორც ქართველისთვის ამაზე შეურაცხყოფელი არ ვიცი რა უნდა იყოს ეს არის ტრაგედია პირდაპირ ძალიან დიდი მადლობა გიორგი და კი სხვათა შორის დღეს ახალი ბანერები გამოჩნდა აქამდე არ მინახავს ყოველ შემთხვევაში ჩემს სახლთანაც ეს არა აგენტურას და ყველაზე ცუდი ფოტოები შერჩეული ოპოზიციონერ პოლიტიკოსების მოშე კი გაუშვეს მაგრამ როგორც ჩანს მოშემ დატოვა თავისი მემკვიდრეობა და ამას მიყვება ქართული ოცნება ირაკლი თქვენი აზრი როგორია თქვენი შთაბეჭდება ყველაფერს აი ჩვენ ახლა ვსაუბრობთ აი რა მოხდება 26 ოქტომბრის შემდგომ კი როდესაც დიდხანს ხარ ხელისუფლებაში არ გეთმობა მაგრამ შესაძლოა ბიძინა ივანიშვილი შეგუებულიც კი აი იმას რომ ხარდაჭერა არ არის, იმიტომ რომ გორბის კვლევა, რომელიც საჯაროდ გამოაქვეყნეს, ის კი იყო 59.9%-ის შთამბეჭდავი რიცხვები, ნახეთ ჩვენ იქ, მაგრამ შედაპარტიული კვლევები აბსოლუტურად საპირისპიროს ეუბნება მათ და ქართულ ოცნებაში ეს იციან და სხვათა შორის ჩვენც ვიცით ჟურნალისტებმა, ჩვენი პროფესიის ნაწილი. აი საერთოდ რა ხდება ხელისუფლებაში? გონია რომ ახლა რთულია პროგნოზირება, რას იზამენ 27-ში, ხო ალბათ რამდენიმე სცენარით ელოდებიან მოვლენთა განვითარებას და მერე ბიზნესი იტყვის და ალბათ ამას გაყვებიან. ზოგადად ამ ხალხის პროგნოზირება ძალიან რთული და ეხლა მეგობრებმა ძალიან საინტერესო საუბრეს და ძალიან ფართოდ მიმოიხილეს. და მე მიკვირს რომ ეს 12 წელი ჩვენ როგორ გაუძელით და როგორ ვიტანთ ჩვენმა ნერვებმა, ჩვენმა ენერგიამ, ჩვენმა ძალამ როგორ გაუძლო ამ ხალხს და ნუ კი თავიდან კარიკატურული სახეებიც ჰქონდა ამ ყველაფერს და ვიცინოდით და უშუალოდ ვიღლიცინეთ, მაგრამ ესე ნელა-ნელა ჩვენს თავალწინ დაიბადა რაღაცა კარიკატურული, მაგრამ ავტორიტარიზმი. ხო, უძლებთ თქო ესე ცოტა ისეთი ნათქვამი, იმიტომ რომ ჩვენც ვიცით, რომ ამ 2012 წლის შემდეგ ნახევარ საქართველო ემიგრაციაში წავით, შეიძლება ითქვას. თუ მანამდე იყო ის, რომ მიდიოდნენ ქართველი დედები რო შვილების რაღაცა კეთილდღეობისთვის და გადაერჩინათ აღზრდისთვის და შემდეგ ახალგაზრდები წავიდნენ ამ ქვეყნიდან. ყველაზე დიდი პრობლემა რაც ოჯახები წავიდნენ. ახალგაზრდები წავიდნენ, იმიტომ პერსპექტივას ვერ ხედავენ. პერსპექტივას იმიტომ ვერ ხედავენ, რომ ეს ავტორიტარიზმი, რომელიც ბიზნა ივანიშვილის ხელში დაიბადა, რომელიც არის მინიატურა განსახიერება მისი ბატონის, პუტინის სააქ პატარა საქართველოში, ამ ავტორიტარიზმს აქვს აი ეს სიცრუეზე, ტყუილზე, როგორც ყოველთვის ავტორიტეტზე რაზე დგას, გაყალბებაზე, სიცრუეზე, ტყუილზე. და აი ამაში ახალგაზრდებიც ვეღარ ხედავენ პერსპექტივას, ამ ქვეყნის განვითარების პერსპექტივას ვერ ხედავენ. და რა ვიცი, ცოტა ისეთი ის არის, ხა 12 წელი თითქოს ეხა ადვილად ლაპარაკოთ, მაგრამ სახელმწიფოსთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, იმდენად ტრაგიკული რამ არის, რომ 12 წელი ქვეყანა იყო ფაქტობრივად გაჩერებული. დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების თვალსაზრისით, ჩვენი და უშოთ საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით, თქვენ თუ გახსენდებათ ამ 12 წლის განმავლობაში იმ პერიოდში, როდესაც ამ კაცმა ყველა ვინმე თუ ყავდა რაღაცა ცოტა გონიერი ადამიანი და ყველა რომ გამოიყენა და ჩვარივით გადააგდო ცოტა დემოკრატები და ევროპული სახის პოლიტიკოსები, ნუ ელიტარული პოლიტიკოსები. აი 12 წლის განმავლობაში თუ გახსოვთ სადმე რომელიმე საერთაშორისო ორგანიზაციაში დასმულიყოს აფხაზეთის საკითხი, სამეჩაბლოს საკითხი. ეს თემები ისე მწავედ ყოფილიყო, რაზეც ახლა გვიკიჟინებენ მშვიდობის თემაზე და ასე შემდეგ. სხვათა შორის ხო მაღალი ტრიბუნებიდან, როდესაც ქართული ოცნების ლიდერები მიდიოდნენ და იქ სიტყვით გამოდიოდნენ, ოკუპაციას ისე ახსენებდნენ, ან უკრაინაში შეჭრას, გეგონება აგრესორი არ არსებობდა და რაღაცა პროცესი იყო, რომელსაც არ ხვდა წამოწყება. ბოლოს ისეთი სახე მიიღო, რომ საკუთარი ქვეყანა სახელმწიფო დაადანაშაულეს და იმ ხელას ზიანი მიაყენეს ახლა დაუშვათ ამ სახელმწიფოს. ჩვენ არ ვიცით, თუნდაც 26 ოქტომბრის შემდეგ ყველაფერი რო ჩვენი მედიანებათა კარგად დასრულდება. მერეც კი აი ამ ზიანს როგორ ავინაზღაურებ და რამდენი ხანი დაჭირდება კიდევ რომ გამოსწორდეს ის ზიანი, რაც მიაყენეს იმ სახელ სახელმწიფოსას ამ ომში დაადანაშაულებით საკუთარი სახელმწიფოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
შემდეგ მე არ ვიცი. ვინც არ უნდა იყოს ხელისუფლებაში, ხო, ამ გაფუჭებულ საქმეს რამდენი ხანი დაჭირდება კიდე გამოსწორებას კაცმა არ იცის. მაგრამ ნუ იმედი ვიქონიოთ, რომ აქ სწორად ითქვა და მართალია, რომ ჩვენ უნდა ვხიზლობდეთ. ვინც არ უნდა იყოს, როგორიც არ უნდა იყოს და რაც არ უნდა იყოს და ვინც არ უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში, მთავარი რომ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოება ვიყოთ ხიზლად. Da, arasodes, arunda ușat ișet stomebi, rata ușat hșirat daguișuri. Mă martla it cu acru, gavizardet, da imedia mai este ceni ahal gazdebi. Romeli scot și zoțne vas gamo e para. Sori de sahal gazdebi gamo utani, nu pilos tot ganecins. Ai sahal gazdebi romeli bica e hapirul at midian arcevnepse. Da romeli bica activurat igebe nam sa zuga doi bași în bolul period, sa e activ, sa kit hepsi, da. E sahal gazdebi acție, da este nicu, ne hopola perida. Politicul partebi arcit ca ho, este ținea planse. Ola per საზოგადოება mai o tavi stau. Ai zahal gazdebi gamu, ta ne soret, ca ne cens romelic o ținebas gamurcea. Da, este retorica romelic mata, cu tehada propaganda. Roma mahal gazda tauba se agar mukmede, sa pirikit. Pirikit, rabic, sa sa cilu cagar, ai zrabic. Ahal gazda tauba se ugoi mukmede, imen radzka, ca te srusul e canon, este rosta, mi to amet propaganda. Ce sa nu știu, tu când sunt monolog și ro, raunda au tocat ima de meti, rasa stuiton aram bobent, sa cu tartau, se da, rasa stuiton arcne, sa bolu periuc, mi to medes. I se ti sahe mi ro, magat ma sa arcevno propaganda, ro, rabic, sa sahe mi zvonelos și șeile, și evitanut. Imdenat, rogorii, akento, politica, rogorii, arunda, eu sa arcevno campanie. Da, iahal că trebuie să ne zilze mintaro visau, protest ragațai, martla irtian gama huize bas gauda, imitor, ce-mi gar, ce-mi mâți, ce-mi same go proțul, e și rusul, ca nu ne-am de rădus să-ți picări pe bătut, me categoriu, mi că zelă, nu politica zelă, parac, să nu arundă, tot ari, ho, smati surul. Ahla, ram de îngerat, să-ți picări pe bătut, mutmiu, politica, am tavar, se achet, imitor, e screla sehe, bada, clela da interes, da, amit maciori, sa da mie nebi rom, lepsa, ai sair tot mati interes, speros, mihma, iho, politica, dar rahte bota, cu rana și ai. Cartul Mautsnebam, es, vreau să mă sobrivi ca mă uit, am mutat să uit, es, sinem duleșe, da, e rusul canon, es, șemtgom, da, e, hele suplevi se eschec, m-ar asni și nauda, șeu zlebeli, iar obi zina vermi, mutare, orom, am mas mțulauri cu efecte, e, kneboda, da, es, kneboda, da, m-am greveli, am hele suplevi, spui, tan, orger șem obrunebul canon, ze, ertel, ze, sit ca cu etilir, unda mi gero, idero, mai mți ugana bruneb. Ar trebui să ce mți să am uxneli, e, da, zalien pe vira marse, bo, sa mazor, ai, aseti, pasuhi, ar se bozda, mrauali, ma ce mți să am uxneli, martla am uxneli, e, tadirti, შეიძლება ლოგიკურად იქამდე მივიდეთ, რომ მათზეც იყო ზეწოლა და იმ ბატონებისგან იყო ვისაც ემსახურებიან მით უმეტეს. გაშიშვდნენ, ხო, აი ნელა-ნელა შეშლდებოდა ხელისუფალი, მეფე შიშველია და აი რუსულმა კანონმა სრულად გააშიშვლა ესენი, აი ეს იყო და მე მართლა ვერ ამოხსნი, რომ აი რამაიძულად, რომ აი ამხელა რისკზე წასულიყვნენ საკუთარი ხელისუფლების დათმობის რისკზე, შეიძლება ითქვას. მე მართლა ვერ ამოხსნი. ერთადერთი ის არის, რომ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიზახირომ, აქ არის ხშირად ითქვა ეს და აქ არის ეგზისტენციალური პრობლემა. Ai ასეთი შესაძლებლობები, რომ ქონოდა 21 წელს მთავრობას დაუშვათ, ასეთ შესაძლებლობა ყოფილიყო გამსახურდიას დროს. Ეხლა არის ყველა კარი და ფანჯარა ღია, აი ყველა. Რა ვიცი, ჩვენ მთელი ჩვენი ისტორიის მანძილზე წვალობდით და ვაკაკუნებდით და არ გვიღებდნენ. Da, ყოველთვის ქონდა იმისთვის, რომ პატარა სახელმწიფო ვიყავით, პატარა ერი ვიყავით და გვინდოდა, რომ ამ ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად ყოფილიყავით მათთან ერთად. Და ყოველთვის ამას მივისროთ. ეხლა ყველა კარი ღია, ყველა ფანჯარა ღია და ყავს მაინდა-მაინც აი ახლა ამ შესაძლებლობის როს ხელისუფლება, რომელიც ამ ღია კარსა და ფანჯარას ხურავს და გვიშლის, ასე ვთქვათ, ხელს იმისათვის, რომ ამ ქვეყანამ მიაღწიოს იმას, რითვისაც ამდენი საუკუნის განმავლობაში იბრძოდა. Ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი. Ახლა ცირეხნიანი რეკლამის დროა, რეკლამა ძალიან მალე გაივლის და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში.